გამარჯობა, მე ვარ The Mystery და მე ამ ვიდეოში ახლა მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა დავაწეროთ ვიდეოს თითო, ანუ ვიდეოზე ყველა პროგრამის გარეშე YouTube-ში რაიმე წარწერა. ამისათვის ჩვენ უნდა შევიდეთ, რომ დავდოთ ვიდეო, შემდეგ აქ როდესაც ჩამოვალთ ეწერება ასეთ რაღაცეები. ვაწვევით ჩვენ აი ამას annotations. შემდეგ შევალთ და ვაწვევით აი აქ. აქ ჩვენ წუთი უნდა ავირჩიოთ. მე ახლა 30 აი აქედან დავიწყებ უკვე რა ტურთას. როგორც აი აქედან 20 კარგი იყოს აქ არა აქვს ახლა მაგას მნიშვნელობა და ვაწვევი ახლა ვაწვევით აი ამას. შემდეგ ვაწვევით აი მე ამ ეს მინდა ჯერჯერობით თვითონ იმიტომ და აი აქ დავწერ, ასე გამოჩნდება. ხოლო შავი ნაჩვენია და აქ დავწერ. By the Mister. ეს ერთი დაყენდა. ეხლა ვაწვევით აი ამას თუ თქვენ არ გქონდეთ გინდათ და აქ წვევით my video.g the Mister. და კიდევ ვაწვევით აქ ერთ აქ სხვა აქ აქ ვწერთ G G L S წერტილი net user. ხო. და აქ ვაწევით save. მერე ვაწერთ publish, ან შეიძლება არ და publish იყოს. და შემდეგ უკვე დასეივდა ვიდეო. შემდეგ უკვე გადავალთ ჩვენ პროფილში, ანუ YouTube-ის პროფილში და აქ იდგება აი my video.gz-ზე YouTube-ის ვიდეოს დაყენება. აი, ეხლა მომშოვდა. აი როგორც ხედავთ. აი დაიდო დემონსტრაცია. კარგად ბრძანდებოდეთ.